გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე ბრო KVM-ში ვითამაშებ ბრო ოჯახობანას და მოკლედ ეს იქნება ჩვენი შვილი. ნუ ჯერ იკეთებს კინს, ნაწილი მიესალმე. გამარჯობა. ოღონდ სახე შეიცვალებთ ხო? მაგრამ შენ არა შვილო, მე გავდივარ და არა, ამიყვანე. და ვიდეოს გადაღება დაიწყო. მე შვილო, მე გავდივარ რაღაცები უნდა ამოვიტანო და შენ დაჯექე აქ თუ გინდა. კაი. კიდე რამე გინდა? კი, შოკოლადები მომიტანე. შოკოლადებს თუ გინდა ეხლა მოგცემ. მამე. მამე. და კიდევ მოიცა, სად არის სამზარე? სამზარეულო არა გვაქვს, მაგრამ აი აიღე. მადლობა. ერთ წუთს ოთო პირს ნუ აწკნაპუნებ. ია გემია ია. ოკეი, კაი გემრიელია და კაი. მამა, მამა, მამა. რა? დიდი ხანით მიდიხარ? ნუ ცოტა ხნით. აი აგერ რომ მაღაზიებია, მად მივდივარ. შორს არ. კაი. კაი მამა, კაი. ერთ წუთს შვილო რაღაც მინდა შენთვის. თოჯინები მიყიდე ბევრი, ბევრი, ბევრი. თუ გინდა ეხლა მოვცემ და შენთვის ეს რაღაცა მყავს. ფიჩუნია! და ეს. ფიჩუნია შვილი და ძაგუნიები? ძაგუნიები არა, არ იყიდება. ცუდია, ხო? აჰა. და კიდე აი ამას გიტოვებ შვილო და კარგად იხმარე. გუშინ გიყიდე შენ. მოიცა გიდებ. PlayStation 5. ამასაც გიტოვებ. და ამასაც გიტოვებ კომპიუტერსაც. გავდივარ ეხლა არაფერი არ ქნა ცუდი. არა. თუ გინდა მერე აუში იცურავი. უკვე ვცურავ. კაი. მოიცა მანქანა. ნომ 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 ნომ. შოკოლადის ხიდით როგორ მიყვარს? ისევ. ოკეი, კაი, წავედით ეხლა ბავშვ ვიყიდოთ რაღაცები. მანქანა არავინ მოპაროს მოიცა ლოს. აკათ. ესე იგი, ბავშვს ავუღოთ. ბავშვს ავუღოთ რამე კაი. ეს ბავშვს ძალიან მოეწონება. ნო და ბავშვს კიდე ძალიან უყვარს ეს რაღაც. ნაყინი, ნაყინი. მე მაქვს. ნაყინი. ნაყინის მანქანა. წავედით სახლში. ხა შევჯვები ნაყინის. ესეთი ნაყინი მინდა, ესეთი, ესეთი, ყველანაირი ნაყინი მინდა. ეხლა ამ მანქანაში რამდენი ფული გადავიხადე, შვილს მოეწონება. რა იყო შვილო? მამა, კილი ვარ. აი ახლავე მოვდივარ. მამა, კილი რა იყო, რა გინდა? მაიცა, აი ეს ჭამე და ყელს გაგიტბობს. მოდი. ცხელია, სულ ცხელია, თბილია, მიდი ყელს გაგიტბობ, შენ ჭამე. ნიამ ნიამ. მომეცი მამა. აჰა, მოდი. ნიამ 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 ნიამ. და ესეც მოგიტანე. ცოტა ხანი იყავი და გაგილგვები. ჩემი კეი დედა მინდა. დედა შენი? აბა რას შვებოდი სახლში რო არ ვიყავი? ნაყინს ვჭამდი, ძალიან ცოტა და მელე სახლი მივალ. ხო, შენ შეჭამი სახლში ხუთი ნაყინი, ხო? არა. შენ შეჭამი სახლში საერთოდ არ შემეჭამია, ნაყინის ფურგონი მოვიდა და ცოტა შევჭამე იქიდან. კაი. ამხელა. და რა ღირდა? 7 მილიონი დოლარი. აჰა, შვილო, ახლა უნდა ჩავჯდი. რა კაია თბილი წყალი მოიცა, უნდა ჩავჯდე. ცოტა. მოიცა? შვილო, ძალიან გავათბე წყალი, მოდი. დაიცა მამა. რა მელე შუქი ჩართო, თეთრი, წითელი, ან ცამნისფერი თუ მწვანე? დაიცა მამა, კუპალნიკები ჩავიცვა. მე მივჯდი შენ რომელიც გინდა. სველი ხელებით ტელეფონს კიდევ ხელს. მამა, ეხლავე მოვდივარ, ეხლავე ვიბანავ თბილ ბასეინში. ეს ფერი მოგწონს? თუ ეს ჩართო? მე მინდა კი ელამაზია. თუ ეს ჯობს? ფერადი მინდა. ფერადი მინდა, ფერადი მინდა. არ არის ფერადი. ხე ისე კისერზე მინდა შემოგაჯდე. ეს არ არის აქ სათამაშოების მაგას. აბა სად არის? წავიდეთ, მოიცა. გადმოდი. ხო, დაიცა რომ ისა კუპალნიკი გავეხადო. ჩემ საყვარელი კოსტუმს ჩავიცმევ. აი მაგ. წავედით. ხო, მოდი. ბუჯი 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 ბა ბუ შენ კატებს არ აჭმევ? რა უნდა დავაჭამო? კაი, არ შეაჭამ. აი მამა სადა ხარ? დაიცა. მამა. ფეხით წავიდეთ მაღაზიაში, ხო? არა, მანქანით. აი მინდა მანქანით მაწყობს მანქანაში. წამოე. თუ მანქანით მზიანი ან შეიძლება მაღაზია. სადა ხარ მამა? აქ ვარ. სადა ხარ? მამის ვიმხრებს. ისე? წავიდეთ. სათამაშოების მაღაზია არ არის აქ. არის. აბა სად არის? არ ვიცი. ის ვიცი რომ არის. აი წავიდეთ ბაღში. არა, არა, არა. მოვედით ბაღში. ეს ბაღია ლალი. ეს ძაღლების ბაღში გინდა მამა მივცე. ძაღალი ვარ. აი აქ მოგეწონება შენ. ნიუ არ მიყვარს ესეთი შუქები. არ მიყვარს ესეთი შუქები. ვაიმე რა პრეტენზიული ბავშვი რა. ამ შუაგამეს ბაღში რა აი შუაღამე არ მეჯიდება. ესე იგი ეს რა ვირუსული ბავშვია. ჩაეძინა ამ ბავშვს. დაიძინეთ. დაიძინე აქ, მოდი. დაიძინე. დაიძინე. მოიცა. მე ვითომ ეხლა გავდიოდი. კაი, ჩავიცნო ჩემი საბანდიტო თამაში, შენ არა. მოკლედ ჩავიცვა ჩემი საბანდიტო ფორმა. ბამ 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 აი დიბი დიბი ბამ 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 ბი დიბი დიბი. მოკლედ უნდა ავაფეთქოთ ბანკი. მოიცადე. ერთი, ორი, სამი. კიდე. წავედით. წავედით სახლში. ეხ, მოვედი სახლში, კაი იყო ძარცვა. კაი, ფულაც ვიშოვეთ. შევედით სახლში და ჩავიცვათ ჩვენი. მე გამიხადე. აუ, პიცა ბურგერია. პიცა ბურგერი. მოვედით. ბამბი ბამბი. მე არ მეძინება ხო და არ დავჯდები და თამაოდ ეგ მამამ ნანა მშია. ისედაც ნაკიდია. აღარ მინდა ნაკიდი. ხო და კაი. ესე ესე აბა უკვდები ისე მშია. ესე იგი დავიწყეთ. ისე მეგობრებო, ერთხელ დაიკიდეთ რაღაც ჩურჩულები და ფურცლის ხმები თუ ისმის. ესეც ასე, ყველაფერი დავასრულეთ. შვილო, რას დერი ხარ? მშია. ჭამე. რა? პიცა ხო გაქვს? აღარ მაქვს. ნახე შვილო, მე რა მაქვს? აბა რა? აი ჩვენი. პატფონი. შვილო, დრო დადგა. მე შენ ჩემი ნამდვილი საიდუმლო უნდა გითხრა. რა? სულ ველოდებოდი. შენ კანფეტების მეფე ხარ და მე არ მეუბნეოდი, მოდი აქ. არა, გაჩვენდი. ამ შუქის ჩაქრომას ველოდებოდი. მე შენ უნდა მოგკლა. თან მეჩი. აჰა. სად არის ეს ბავშვი? სად არის ჩემი ტელეფონი? ახლა 12-ში დავიკავ. ანუ 112-ია, მამა ჩემი მანიაკია, ხო და კაროჩე მოკლავს. ესე იგი, შუქით წავანთით სახლში. კაი, გავაფიაქინე, სანამ მამამ არ მიპოვა. ესეც ასე. კაი მამა, მეც გამიგიმხელ ჩემ საიდუმლოს. სად ხარ? მოდი მიდგარი. ვაიმე! მამა, მეც გაგიმხელ ჩემ ერთ საიდუმლოს. მიდი. შენ ჩემი მამა არ ხარ. და მე 30 წლის ქალი ვარ. ვიცი. და ასე ბანდიტი ვარ. და კიდე ცეცხლი გიკიდია. ვიცი, ამ წელს მოვკიდე სამ სახლს ცეცხლი. მოდი. რა. და პლუს ამაზე შენ შედი ვაფშე არ ვარ ერთი 30 წლის წინ რო დავიბადე და პლუს ამაზე შენ მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მთელი ვიდეო. არა მგონია გეწონათ, მაგრამ ვისაც მოეწონა დაალაიქეთ ვიდეო გთხოვთ. ნახვამდის!.